ეზოსში ლანდშაფტის დიზაინსა და ეზოს გამწვანების სერვისზე მომსახურე კომპანიების ნაწილი ფასების ზრდაზე საუბრობს. გასულ წელთან შედარებით ფასი 15-დან 25%-მდე არის გაზრდილი. ამასთან მომატებულია არის შიდა და გარე მცენარეების ღირებულებაც, როგორც იმპორტირებული ხე-მცენარეების, ასევე ადგილობრივ სანერგეებში. რა ღირს დღეს ლანდშაფტის დიზაინის პროექტირება და საიდან იწყება ფასი მცენარეებზე? დეტალები ჩვენ სიუჟეტში ვნახოთ. ლანდშაფტის დიზაინსა და ეზოს გამწვანების სერვისზე მომსახურე კომპანიების ნაწილი ფასების ზრდაზე საუბრობს, რაც მათი თქმით მასალის გაძვირებას უკავშირდება. ადამიანები, ვისაც შესაბამისი მატერიალური რესურსი აქვს, ცდილობენ გაერიდონ ხმაურიან ქუჩებს და საცხოვრებლად დედაქალაქის სიახლოვეს შემოგარენში გადავიდნენ. ლანდშაფტური დიზაინის ბუნებას დამფუძნებელი გიორგი ლაბაური BMG-სთან ბოლო წლებში ეზოს ლანდშაფტურ დიზაინის გამწვანებისა და მოწყობის სერვისზე, ფასის ზრდასა და მაღალ მოთხოვნაზე საუბრობს. მისი თქმით, კვადრატული მეტრის დაპროექტების ღირებულება 3 ლარიდან იწყება, თუმცა ფასი ზრდადია და ის დამოკიდებულია დამკვეთის მოთხოვნის შესაბამისად. გიორგი ლაბაური ამბობს, რომ ლანდშაფტის დიზაინზე ფასი 15-25%-ით არის გაზრდილი. პანდემიის მერე უფრო გაზრდილი მოთხოვნა, იქიდან გამომდინარე, რომ ვინაიდან თვითონ ხალხიც გავიდა უფრო ქალგარეთ, პანდემიამდე დაახლოებით თუ იყო რაღაცა სეზონის განმავლობაში 10 შეკვეთა, პანდემიის შემდეგ სადღაც 30-35%-ით არის მომატებული. ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, უშუალოდ პროექტირების ღირებულება არ გაგვეზარდა და სიამაკე ჩემილო თქვა, რომ შევიძელით ეს, მაგრამ მასალებიდან გამომდინარე უფრო არის გაძვირებული, ვიდრე უშუალოდ პროექტირების ღირებულება. რაც შეეხება გარემ და შიდა მოწყობის მცენარეებს, BMG გრატოს სათბურებს დაუკავშირდა. სოფო ჯორბენაძე ამბობს, რომ ფასის ზრდის მიუხედავად მცენარეების შეძენაზე მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება. გრატოს სათბურების გენერალური დირექტორის თქმით, ადგილობრივ სანერგეებზე ფასი მომატებულია, თუმცა ღირებულება სეზონების მიხედვით ცვალებადია. რაც შეეხება იმპორტირებულს, მათი ღირებულება ძირითადად სავალუტო კურსზეა დამოკიდებული. ადგილობრივ მცენარეებში სეზონურობა არის, აი ეხლა მაგალითად არის ძალიან ძვირი მათი მცენარეები, იმიტომ რომ ეხლა როგორც ვთქვი, საღდგომოდ, წინა საღდგომოდ ყველა იმზადება მცენარეების ჩასარკავად, ეხლა არის ყველას კარგი პერიოდი. თუმცა სადღაც ორი კვირის მერე წამოვა ვარდნა ფასების, იმიტომ რომ ის ვინც ვერ გაყიდის, ასე ვთქვათ, პირველ ნაწილს მაღალ ფასად, ძალზე აი საღდგომოდ უკვე ფასები დაიკლებს. ჩვენი დაკვირვებით 20%-იანი ზრდა არის ეხლა, შარშანდელ ამ პერიოდთან შედარებით 18-20% არის მომატებული ფასები ადგილობრივ ნაწარმზე. სოფო ჯორბენაძე ჩვენთან ლოგისტიკური ხარჯების ზრდაზე საუბრობს. მისი თქმით, გადაზიდვების ღირებულება 2000 ევროთი მეტი უჯდებათ, რაც ბიზნეს საგრძნობლად აზარალებს. დაახლოებით რო გითხრათ, აი დამგვალებულ ციფრებში, თუ ერთი რეფ მანქანის ტრანსპორტირება გვიშდებოდა 4500 ევროს ფარგლებში, დღევანდელი ფასი არის 6500 ევრო. რაც არის ძალიან დიდი ზრდა მცენარეებისთვის, იმიტომ რომ მცენარე არ არის ისეთი საჭირო პროდუქტი, რასაც ნებისმიერ ფასად მომხმარებელი შეიძენს. მაინც ეს არის რაღაც გასაპრანჭი დეკორატიული ნაწილი სახლის, ხო, რაც პირველად მომხმარების სიაში არ შედის. შესაბამისად, ჩვენთვის 2000 ევროთვის ზრდა საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს მაშინ, როცა ჩვენ ვცდილობთ შევინარჩუნოთ მინიმალური მარჟა, რომ მაინც ეს პროდუქტი იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი. ამიტომ წლიურ ცვლაში რომ შევხედოთ, ხო, დაახლოებით 100000 ლარის არალი გვაქვს. საქართველოში მცენარეების ძირითადი მომწოდებელი ევროპაა. იმპორტი უმეტესად იტალიიდან, პოლონეთიდან, ესპანეთიდან და თურქეთიდან ხდება. იმპორტირებული ხე-მცენარეების ფასი 20 ლარიდან იწყება და 4000 ლარამდე ადის. რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარს, მომწოდებელი სანერგეები ძირითადად კახეთში და სამეგრელოშია განლაგებული. მათი ფასი კი წელს 20%-ით არის გაზრდილი. როგორ აისახა ინფლაცია შიდა და გარე მცენარეების ფასებზე, მათ შორის როგორც იმპორტირებულ, ასევე ადგილობრივი სანერგეების პროდუქციაზე? გრატოს სათბურების გენერალური დირექტორი შემოგვიეთ და საქმენდილას ეთერში და სოფო ჯორბენაძესთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს ამ თემაზე. მოგესალმებით სოფო. მშვიდობის, მადლობა, რომ სულ ინტერესდებით ჩვენი სფეროთი. მადლობა თქვენ გადაცემაში სტუმრობისათვის. ეს ის სეზონია, როცა ყველა ცდილობს შიდა მცენარეების თუ გარე მცენარეების შეძენას და მათ შორის, რა თქმა უნდა, ეზოს მოწყობასაც. ცხადია, საინტერესო არის ამ შემთხვევაში უკვე ფასი წელს როგორი აქვს მცენარეებს, როგორც იმპორტირებულს, ასევე ადგილობრივ სანერგეებში?
იმპორტირებულ ნაწილში ამ ეტაპზე ჯერჯერობით რამდენად უცნაურია რომ იყოს ფასის და არ დაგვიფიქსირდა დიდად. ამაში სავარაუდოდ ევროს კურსის და დოლარის კურსის ვარნა შეგვიწყო ხელი. რაც შეეხება შიდა ბაზარზე გვაქვს მატება სადღაც 20%-ის ფარგლებში. თუმცა იმდენად პატარა საერთო მოცულობაში ჩვენი წარმოებული მცენარეების როლი და პროცენტულობა, რომ დიდად ეს ზრდა არ მოქმედებს ბაზარზე. მხოლოდ ალბათ ფიზიკურ პირებზე, რომელსაც 1, 2, 3 მცენარე ჭირდება და მიჩვეულია რაღაც კონკრეტული ფასით მცენარის შეძენას. თუმცა ყველაზე მთავარი გამოწვევა ალბათ იმპორტირებული სხვა კომპანიებისთვისაც, ისევე როგორც ჩვენთვის, ძალიან კრიტიკული გახდა ინფლაციის ზემოქმედება საერთაშორისო გადაზიდვებზე. იმიტომ რომ კატასტროფულ შედეგებამდე მიუყავართ, ფაქტიურად თვეში ერთხელ ვახდენთ საქონლის იმპორტს და ყოველ თვეში სადღაც 5%-ამდე ფასის ზრდა გვხვდება. რისი გათვლაც შეუძლებელია, იმიტომ რომ ძალიან უხეშად, როგორც ადრეც აღვნიშნეთ, შეიძლება ფასი მერყეობდეს 5000 ევროდან 7500 ევრომდე. რაც ესეთი ტიპის ბიზნესისთვის ძალიან დიდი მარჟაა და დიდი პროცენტია. სოფოი ამ ფასის ზრდის დაგაზურებული პროდუქტის მიუხედავად მოთხოვნა დღეს მაინც არის. გამომდინარე იქიდან რომ პანდემიამაც ხელი შეუწყო ამ ბიზნესის, ასე რომ ვთქვათ, წარმატებას, იმიტომ რომ ადამიანები გადაერთნენ უფრო მწვანე ზედა შესაბამისად მეტი მცენარის შეძენაზე. ეს მოთხოვნა კიდევ შენარჩუნდა? შენარჩუნდა და სულ მზარდია. რატომ უცნაურად ჟღერდეს, რომ ფასები იზრდება, თან ჩვენი ბიზნესი მთლიანად დგას იმპორტირებულ პროდუქციაზე. ნებისმიერი ნედლეული, რომელიც ჩვენ დღეს ყოველ შემთხვევაში გრატოს სათფურების ნაწილში ჩვენთვის არის საჭირო, ფაქტიურად ყველაფერს იმპორტს ვახორციელებთ. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფასებზე მოქმედებს. თუმცა მოთხოვნა გარე და შიდა მცენარეებზე, შიდა მცენარეებზე ეს არის უწყვეტი 12-თვიანი ჯაჭვი და გარე მცენარეებზე იზრდება ყოველ თვიურად და არაწლიურად ფაქტიურად უკვე. აი განსაკუთრებით როგორც აღნიშნე, გაზაფხული და შემოდგომა ძალიან დატვირთულია ჩვენთვის. ძირითადად იმპორტიორი ქვეყნები, საიდან ხდება იმპორტი საქართველოს? ძირითადად გარე მცენარეების ნაწილში ეს არის თურქეთი, ეს არის იტალია, ეს არის ესპანეთი და ნაწილობრივ პოლონეთი. ხო, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ჩვენმა მომხმარებელმა ისწავლოს ამ თავარი გამოწვევები და ალბათ ერთ-ერთია განსხვავება ხარისხიან მცენარეებს შორის, იმიტომ რომ მხოლოდ ვიზუალი მცენარის კონკრეტულ მომენტში არ გვაძლევს იმ ინფორმაციას, რომ ეს მცენარე ნამდვილად ხარისხიანია. რა შეეხება შიდა მცენარეებს, ცალსახად ჰოლანდია. ჰოლანდია არის იმპორტი. ძირითადად იმპორტიორი ხარისხის კუთხით განსაკუთრებით ჩვენი არჩევანია ცალსახად მხოლოდ ჰოლანდიაზე ამ ეტაპზე. ადგილობრივ სანერგეებს რაც შეეხება, რა გამოწვევების წინაშე დგანან ის ადამიანები, ვინც გაწუდით თქვენ პროდუქციას და საქონელს? ადგილობრივ მომწოდებლებს და მწარმოებლებს, ისევე როგორც ჩვენ, ალბათ ყველაზე დიდი კრიზისი ამ სფეროში ეს არის დასაქმებული პირები. ანუ ამ პროფესიის კადრების მოპოვება, რომელსაც ერთობლივად თეორიული და პრაქტიკული ცოდნა ფაქტიურად შეუძლებელია, ცადეთ სტუდენტებთანაც რაღაც ინტერპრეტაცია მათთან ერთად რაღაც პროექტების მომზადება, მაგრამ ინტერესი მათგან სამწუხაროდ ამ ეტაპზე მოდის ძალიან ცოტა. მცირე რაოდენობამდე მინდა კიდე ერთხელ და თქვენი ეთერის მეშვეობით დავაფიქსირა, რომ მზად ვართ, ღია ვართ, მივიღოთ და უთმოთ ჩვენი სათფური მათ განვითარებისათვის, იმიტომ რომ ეს კადრები ძალიან გვჭირდება. ამ მოთხოვნასთან ერთად განსაკუთრებით მოთხოვნადი არის მოვლის სექტორი. შეძენა ერთია, შემდეგ ამცენარებს აუცილებლად უნდა მოვლა და აი ამ კადრების პოვნა არის ფაქტიურად შეუძლებელი, ძალიან გვიჭირს. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მაღალანაზღაურებადი პროფესიაა. დღეს რა დაახლოებით რა საფასო პოლიტიკაში მეტყობს? იცით როგორ არის, ერთჯერად ვიზიტი აგრონომის გარე სტანდარტული ეზო რო ავიღოთ თქვა 600-800 კვადრატულის ფარგლებში, ერთჯერადი ვიზიტი, შეფასება, დათვალიერება შეიძლება მერყავდეს 100-დან 300 ლარამდე და ამან წაიღოს ნახევარი დღე თანამშრომლის. გააჩნია ასევე როგორი გაჯერებულია მცენარეებით და რა ჭირდება, არის გასხვლის პერიოდი, არის თქვა ბალახის დაგების პერიოდი, რაც თქვა აი ბალახის დაგების ფასზე რო ვისაუბროთ, ხო, კვადრატულზე ხარისხის მიხედვით მერყეობს თქვა 15-დან 25 ლარამდე. შესაბამისად კი საკმაოდ მომგებიანია ეს ნაწილიც.
ძალიან საინტერესო არის ეს სფერო, მე ძალიან მაინტერესებს მაგალითად და იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრი და საკმარისი კადრები გამოჩნდებიან ამ მიმართულებით. მადლობა სოფო გადაცემაში სტუმრობისათვის და ეს ის პერიოდი როცა ყველაზე დატვირთულები ხართ და წარმატებებს უსურებ კრატოს სათბურებს. მადლობა. სოფო ჯორბენაძე კრატოს სათბურების გენერალური დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.